დახლობით 15 წელზე მეტი არაც ოპტიკური სათვალეების კომპანია Roniko ქართული საზოგადოების ჯანმრთელ თვალებზე ზრუნავს. ოპტიკური და მზის ყველაზე ხარისხიანი და მაღალი დონის სათვალეების ფართო არჩევანი Ronikos მთავარი მახასიათებელია. წინასაახალწლოდ კი Ronikos მაღაზიათა ქსელი საკუთარ ერთგულ მომხმარებელს საინტერესო აქციებითა და ფასდაკლებებითაც ანებივრებს. Სახალხო აქციის ფარგლებში ახალი წელი ახალი ხედვით Ronikos ყველანაირი და ყველა სახის პროდუქციაზე 10-დან 40%-მდე ფასდაკლება ვრცელდება. Ამასთანავე შეგიძლიათ ფერადი კონტაქტური ლინზები ან თუნდაც Bulgaris, Cartier, Prada-ს და Versace-ს ძველი და ახალი კოლექციებიდან სასურველი სათვალე 20%-ით ნაკლებ თანხად შეიძინოთ. ხოლო თუ უპირატესობას Roberto Cavalli-ს, Zenios და Swarovski-ს დახვეწილ მზის სათვალეებს ანიჭებთ, გეტყვით რომ ახლა Ronikos-ში ამ უკანასკნელებზე 30%-იანი ფასდაკლება. Იმას კი ვინც ოპტიკური სათვალეების მატარებელია, ახლა მხედველობის სათვალის ჩარჩო შეძენა 10-20%-იანი ფასდაკლებით შეიძლება. Ახლა მე მიკეთია 2013 წლის Miu Miu-ს უახლესი კოლექციის სათვალე, რომელიც შეგიძლიათ შეიძინოთ Ronikos მაღაზიათა ფილიალებში. Ახლა მივყოფებით Ronikos უახლეს ახალ მაღაზიაში, წერეთლის 110 ნომერში მდებარე მაღაზიაში, სადაც ძალიან ბევრი ფასდაკლება, მისი მენეჯერი გაგვესაუბრება და გვეტყვის რა ფასდაკლებებს და აქციებს თავაზობს აკმოსულ ქართულ მომხმარებელს Ronikos. Და არა მარტო აკმოსულ, მთელ ქსელში ფოსულს. Როგორც ყოველთვის Ronikos თავის მომხმარებლებს თავაზობს სიახლეებს. Ამ ეტაპისთვისაც წარდგენილია მსოფლიოში ცნობადი ბრენდების ახალი კოლექციები. Აი მაგალითად როგორც არის შოპარდი, ბულგარი, დოლჩე გაბანა, რალფ ლაურენი და ასე შემდეგ. დაწყებულია Ronikos ქსელებში გრანდიოზული საშოპო ფასდაკლებები. Zenios კოლექციაზე მაგალითად 30%-იანი ფასდაკლება არის, მამაკაცის უახლესი კოლექციებია, დოლჩე გაბანას უახლესი მოდელები, მაგალითად ეს მოდელი, რომელსაც აქვს მეტალის და აცეტატის კომბინაცია ერთად და აქვს გარდამავალი მინები. Ralph Lauren-ის უახლოესი კოლექციები, Swarovski-ს წვრილი კრისტალებით გაფორმებული. Ოფთალმოლოგის მომსახურებაზე თუ გაქვთ რაიმე ფასები? Ოფთალმოლოგის მომსახურებაზეც რა თქმა უნდა გვაქვს, ამ წერეთლის 100 ნომრის ფილიაში მხოლოდ წერეთლის 100 ნომრის. რა თქმა უნდა გვაქვს 50%-იანი ფასდაკლება. Და თუმცა მინდა ხაზი გაუსვა, რომ ოფთალმოლოგის მომსახურების ფასდაკლება ვრცელდება მხოლოდ წერეთლის 100 ნომერში მდებარე ფილიალში. დღევანდელი გადატვირთული გრაფიკი ცოტას თუ აძლევს საშუალებას წელიწადში რამდენჯერმე ჩაიტაროს თვალის დიაგნოსტიკა. Ronikos-ის სწორედ ის კომპანიაა, რომელიც მხედველობასა და კომპლექსურ ოპტიკურ მომსახურებას დიდ ყურადღებას უთმობს. სხვათაშორის ამჟამად მხოლოდ წერეთლის 100 ნომერში მდებარე Ronikos ფილიალში მხედველობის დიაგნოსტიკაზე 50%-იანი ფასდაკლება ვრცელდება. Ronikos PR-ი, Teniko, ესე იგი გვეტყვის რომელი ბრენდების კოლექციებია წარმოდგენილი Ronikos ფილიალში? ეს გახლავთ სიახლე, რაც ჯერჯერობით ქსელში არც კი არ გასული. პირდაპირ გამოფენიდან მოხდა. პირდაპირ გამოფენიდან მოხდა ჩვენს ქსელში, რომელიც ახლა მზადდება უკვე სულ მალე გაყიდვაში. წარმოდგენილი არის Miu Miu არაჩვეულებრივი კოლექციით, აქ არის ფერთა საოცარი შერწყმა. შეგიძლიათ მოირგოთ. მე მოვირგე და ძალიან მომეწონა, მინდა არაჩვეულებრივი ექსტრავაგანტური ელემენტია და ისეთი დახვეწილ ხალხად ლაქშერი კატეგორიის ბრენდი. გარდა იმისა, რომ გვაქვს ახალი არაჩვეულებრივი კოლექცია, აქ არის წარმოდგენილი როგორც მზის სათვალეები, ასევე ოპტიკური ჩარჩოები. საიმიჯოდ, ძალიან მოსწონთ. გოგონებს შეგიძლიათ. ბოლოს ძალიან ტენდენციურია. ტენდენციურია ნამდვილად. უბრალოდ ჩარჩო და გამჭვირვალე შუშა. ასევე შანელს აქვს წარმოდგენილი, ეს არის უახლესი კოლექცია, წეღანაც აღნიშნა, ჯერჯერობით გაყიდვაშიც არ არის, გაფორმებულია ნატურალური ქსოვილით და არაჩვეულებრივი პატარა ემბლემით. ასევე ხაზგასმით მინდა აღნიშნო კოლექცია Roberto Cavalli-ს, რომელიც არის საოცარი პრინტით დამზადებული, ძალიან ექსტრავაგანტური სათვალეებია. ეს არის Roberto Cavalli-ს სათვალეები. Cavalli-ს სათვალეები, დიახ, არაჩვეულებრივი კოლექციით. რა შეიძლება მამაკაცები რომ არ დაგვეჩაგრონ? დიახ, არ დაგვეჩაგრებიან, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი მოდელები არის წარმოდგენილი შოპარდის კოლექციაში მათთვის. ეს გახლავთ ტყავის დეტალებით გაფორმებული მოდელი. დაბრუნდამხვევი ფასდაკლებების გარდა Ronikos სულ მალე ქართულ მომხმარებელს მსოფლიო ბრენდების უახლესი დიზაინის მზის სათვალეების კოლექციებს წარუდგენს. სხვათაშორის ისინი პარიზის გამოფენიდან პირდაპირ Ronikos მაღაზიათა თაროებზე მოხვდნენ.
მოგვირჩევთ, რომ შემოგვიერთეთ და გახდნენ ჩვენი VIP მომხმარებლები. Გვაქვს ესეთი სპეციალური ბარათები, რომელიც გადაეცემა VIP მომხმარებელს და ამ ბარათის მფლობელს ექნება საშუალება მუდმივი ფასდაკლებით ისარგებლოს მაშინაც კი, როდესაც დავშვათ ქსელში არ გვაქვს ფასდაკლება. ძალიან სახალისო კოლექცია გვაქვს პატარებისთვის, რომელიც ხედულობის ათვალეს ატარებს. ძალიან ფაქიზი თემა არის საერთოდ სათვალის მოხმარება, ამიტომ გვაქვს ძალიან კარგი კოლექცია წარმოდგენილი, მათთვის საინტერესო და მიმზიდველი გაფორმებით. ეს გახლავთ ბრენდი სვინგი, რომელიც არის აბსოლუტურად გამძლე, არ ტყდება, ბავშვისთვის ძალიან პრაქტიკულია მოსახმარი, მისი ფასი 29 ლარია და აქვე აკლდება კიდე საახალწლო პერიოდში 20%. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენთვის, ასევე ჩვენი მომხმარებლისთვის, ძალიან მალე დაგვიბრუნდება ბრენდი ჯორჯო არმანი და ემპორიო არმანი, რომლის პრეზენტაციაც გამართება უკვე თებერვალში და მარტიდან უკვე ჩვენს ქსელში გამოჩნდება გაყიდვაში. ძალიან სასიხარულო ფაქტია, იმიტომ რომ საქართველოში, თბილისში ძალიან მრავალი თაყვანისმცემელი ყავს ამ ბრენდს. ნებისმიერ მსურველს შეუძლია რონიკოში საყვარელი ადამიანისთვის სასაჩუქრე ბარათი ნებისმიერ თანხად შეიძინოს, ხოლო რონიკოს VIP დაგროვებითი ბარათების მფლობელები კვლავ მუდმივი ფასდაკლებებით სარგებლობენ. მოკლედ, თუ კი მოდური და ხარისხიანი სათვალის შეძენას გადაწყვეტ, ბევრი ფიქრი აღარ დაგჭირდებათ, რადგან უკვე იცით, რომ რონიკო ამ ბაზარზე ლიდერი კომპანიაა და მასთან ერთად თქვენს მხედველობას საფრთხე არასდროს დაემუქრება. ისიც არ დაგავიწყდეთ, რომ წერეთლის 100 ნომერში მდებარე რონიკოს მაღაზიაში ოფთალმოლოგის მომსახურებაზე 50%-იანი ფასდაკლება დაგხვდებათ.